ანზორ მანწკავა პაშაბანკის ოპერაციების დირექტორი. პაშაბანკი საქართველოში ემსახურება ძირითადად კორპორატიულ სეგმენტს და ბიზნეს სეგმენტს. 11 წელია უკვე ოპერირებთ ამ ბაზარზე და საკმაოდ წარმატებით, შარშან 1/13-ით გავიზარდეთ ყველა ასპექტში. პაშა ჰოლდინგი თვითონ აკეთებს ძალიან დიდ ბიზნესებს აზერბაიჯანში, ფლობს ორ უდიდეს ბანკს, რომელიც არის კაპიტალ ბანკი და პაშა ბანკი და ასევე საზღვარგარეთ აქვს სხვადასხვა ბიზნესები, მათ შორის ჩვენთან ვართ წარმოდგენილები და საკმაოდ ამბიციური გეგმები გვაქვს. ჩვენი ოფისი თბილისში მდებარეობს Axis Tower-ში და მინდა ვთქვა, რომ რა ვიცი, ალბათ საუკეთესო ოფისი არის ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ვინც კი მოდის ჩვენთან გასაუბრებაზე ან პარტნიორის შეხვედრაზე, ყველა აღნიშნავს, არ მახსენდება, რომ ვინმეს არ ეთქვას თვითონ ჩვენი დაძალების გარეშე, რომ ეს რა მაგარ ადგილას მუშაობთ. რატომ არის ეს გარემო შესანიშნავი? პირველ რიგში open space-ი ღია სივრცეები გვაქვს და ერთ სართულზე ვართ განთავსებულები. ჩვენი ოფისის ფართი არის 1747.2 კვადრატული მეტრი. ყველას ძალიან ადვილად ხელი მიგვიწვდება ერთმანეთზე. ასევე გვაქვს სათამაშო ოთახი გამოყოფილი, რომელიც ფუნქციონირებადი არის, ის რაღაც წლიური ანგარიშგებისთვის არა გვაქვს, მართლა ვიყენებთ, აი ხაც რო შეიხედოთ, ნახავთ, რომ იქ ადამიანები სხედან და ან იმას თამაშობენ ბილიარდს, ან რაღაც PlayStation-ს და ყველაზე მაგრად რაც მომწონს აქ ოფისში რო შემოდიხარ, არის ამფითეატრის ტიპის საპრეზენტაციო სივრცე, სადაც შეგვიძლია რომ 200 ადამიანი დავსხდეთ და ვიმსჯელოთ სხვადასხვა თემებზე, რასაც ხშირად ვაკეთებთ ხოლმე და აქტიურად ვიყენებთ ამ ამბავს. 2020 წლიდან ვართ Axis Tower-ში. ძირითადი გადაწყვეტილების მიღების ფაქტორები იყო ლოკაცია, ბიზნესებთან სიახლოვე და რა ვიცი, სხვადასხვა ინფრასტრუქტურასთან სიახლოვე. ასევე ძალიან კარგია, რომ Axis Towers აქვს ჯიმი და საცურაო აუზი, რომელსაც ასევე ვიყენებთ და მათ შორის თანამშრომლებს აქვს სხვადასხვა ფასდაკლებები Axis Towers-ისგან. ამ ოფისში რო ხარ, ვიღებ სხვადასხვა ბენეფიტს რა და ერთ-ერთი ბენეფიტი არის, რომ ამ ოფისში ყოფნა გვაძლევს უკეთეს ფასს სხვებთან შედარებით. ჩვენ ოფისთან სიახლოვეში და Axis Towers-ის ეკოსისტემაში არის ძალიან ბევრი ისეთი რამ, რაც კომფორტულს ხდის ჩვენ საქმ მუშაობას. მაგალითად, თუ ვიღაც მოკლედ პარტნიორთან შეხვედრა გვაქვს, ძალიან ადვილია პირდაპირ შედიხარ ლიფტში და ადიხარ 36 სართულზე ან 37 სართულზე, აქ არჩევანი სხვადასხვა რესტორნების და თან 37 სართულიდან მთელი თბილისი კარგად ჩანს და თუ რაიმე ბიზნეს გაწყვეტილება ეხება სხვადასხვა, არ ვიცი, development-ს ან რაიმე ჩვენებას ქალაქის, ყველაზე კაი ადგილია ახვიდე და იქიდან დაანახე, Google Map-ივით არის.